ხშირად არის საუბარი ბავშვთა შიმშილობაზე. მე დავაზუსტებდი, ეს არასწორი ტერმინია. ასეთ დეფინიცია არ არსებობს და არც რეალობას არ ასახავს. უფრო სწორი იქნება, რომ ბავშვთა არასრულფასოვან კვებაზე ვისაუბროთ ჩვენ, ეს ნამდვილად პრობლემაა. ალბათ 13 წლის მოზარდი, გიგა მამულაშვილი, 3 მეტრი სიღრმის თხრილში, ჯართის ძებნის დროს რომ ჩავარდა და დაიღუპა, არასრულფასოვანი კვებით იყო უკმაყოფილო. ჯართის ძებნაც ხომ ჰობია და არა გასაჭირი. ბავშვური ცნობის მოყვარეობა შეგვიძლია დავარქვათ. აი ის ცნობის მოყვარეობა, სათამაშოებს რომ შლიდით იმის გაგების სურვილით, როგორ იყო მოწყობილი. გიგას შემთხვევაშიც ალბათ ასე იყო. ბავშვს აინტერესებდა რა და როგორ. ისე სათამაშოები ვახსენეთ და მგონი უხერხულია ცოტა. სიგარების ზღვარს მიღმა მცხოვრები ოჯახის შვილებს სათამაშოები სიზმარში თუ ესიზმებათ. ისიც საახალწლო სიზმარში. სხვა დროს ამის დასიზმებაც ფუფუნებაა. იმ თრილთან გიგა რომ ჩავარდა, ველოსიპედი იპოვეს. გიგას ველოსიპედი. მშობლები იფიქრებდნენ, რომ გიგა სადმე აქვე ახლოსაა. გიგა ახლოს იყო, მაგრამ გარდაცვლილი. ხომ არ გონიათ ბავშვთა შრომა იმას გულისხმობს დედას, მამას, ბებიას, ბაბუას, ეზოს მოულაში ან ჭუჭულების დაბინავებაში რომ ეხმარებოდით? არა. ბავშვთა შრომა აის იძულება კაფე რესტორნებში ბავშვებს ყვავილები რომ შემოაგდ გასაყიდად. ან სანაპიროზე მზის გულზე, უპროსწორად თაკარა მზის გულზე ცივ სასმელებს რომ გთავაზობენ. ან სულაც ის მძიმე შრომას რომ ეწევიან გიგას მსგავსად. ჯარც რომ აგროვებენ, ხან ბოთლებს, ხანაც რამე სხვას და შემდეგ ოჯახში პური რომ მიაქვთ. წინადადებას კარგად დააკვირდით. შეგროვებული ჯართის შემდეგ ოჯახში პური მიაქვთ. ბავშვებს ოჯახში პური მიაქვთ. გაეროს ბავშვთა ფონდის მიერ 2018 წლის ივლისში გამოქვეყნდა კვლევა, რომელიც ქუჩაში მცხოვრები ბავშვების ყოფას და ქუჩაში ყოფნის მოტივებს ასახავს. იმ ძირითად ფაქტორებს შორის, რომლის გამოც ბავშვები იძულებულები არიან საკუთარი დრო და ძალისხმევა არასაბავშვო ცხოვრებისკენ წარმართონ, პირველი სამი ასე გამოიყურება. სიღარიბე და ოჯახის დასახმარებლად ბავშვების ჩართვა სხვადასხვა აქტივობაში, რაც ბავშვთა შრომას იწვევს. მშობლების იძულებითი მიგრაცია და აქედან გამომდინარე ცხოვრების გამოწვევების საარსებო საშუალებების მოპოვებასთან დაკავშირებით. მშობლების გარდაცვალება, დაპატიმრება, ავადმყოფობა და ან მავნე ნივთიერებებზე დამოკიდებულება, რაც მშობლის მიერ ბავშვის მიტოვებას ან უგულებელყოფას და ბავშვის მიერ საკუთარ თავზე ზრუნვის საჭიროებას იწვევს. როგორც ხედავთ, ბავშვები იძულებულები არიან საკუთარი საჭიროებების დასაკმაყოფილებლად თავადვე იშრომონ. გამოიმუშაონ თანხა, რათა შეიძინონ წიგნები, საკვები, სამოსი, კიდევ ბევრი რამის თქმა და ჩვენება შეიძლება იმის შესახებ, თუ როგორ უჭირთ სიღარების ზღვარს მიღვა მყოფ ოჯახებს და იქ მცხოვრებ ბავშვებს. სამწუხარო თუ საბედნიეროდ, ამ რეალობის ამსახველი მასალა ბევრია: ჩანაწერები, წიგნები, ფოტოები, ვიდეოები. ხო და იქნებ რომელიმეს მაინც ბატონო და ქალბატონო დეპუტატებო. გაეცნოთ, გადაავლოთ თვალი ან მიანდოთ ყური. ისე წესით მოწყალების მთხოვნელი და ჯართის შემგროვებელი ბავშვები ქუჩაში მრავლადაა, აი იმ ქუჩებში, სადაც თქვენ ყოველდღიურად გადაადგილდებით. იქნებ თქვენ ამჩნევთ, იქნებ არ ამჩნევთ და გგონიათ, რომ ეს შრომა ნორმალურია. ფიქრობთ, რომ ბავშვი ერთობა ან პატარა ასაკიდანვე შრომის ყავლის გაგებას ცდილობს. და რა, მერე ოჯახში მცირედი თანხაც თუ შეაქვს. შრომამ შექმნა ადამიანიო ნათქვამია. ბავშვი რა, ადამიანი არა. ხო და უნდა იშრომოს, გაისარჯოს სიცოცხლე და ბავშვობა მიალიოს ამ ქუჩას, ამ სოფელს, ამ ქალაქს. კვება აბა თავისით ხომ არ მოვა? უკაცრავად, არასრულფასოვანი კვება.